Simpicordi, Ianovia, Iotonis Mazis, Santon. Valere Gigineishvili არასტაბილურად, მაგრამ დასაქმებულია. მეუღლე პენსიონერია. მერყევი ფინანსური შემოსავლის მიუხედავად ოჯახს ყოველთვიურად აქვს მედიკამენტების ხარჯი. Ჩემი მეუღლე ჭდება წნევის სამალი, სისხლის გამოცხელებელი, მე გულის არითმია აქვს, ჭდება ალერგიის სამალი ჭდება, ვენების გაგანიერება აქვს, მაზი ჭირდება. რამდენი შემოთვალე. მეუღლეს ქრონიკული დაავადება აქვს. 6-7 წამალი მუდმივად სჭირდება. Ერთი თვე, სუმცირე 500 ლარი დება ეს სამლები. ძალიან ძიმე დაწובה ეს შემისანა ოჯახის ადამიანს. გიგინეიშვილების ოჯახის მსგავსად, ქვეყნის მოსახლეობის დიდი უმრავლესობის ჯანდაცვაზე დახარჯული თანხის 70% სწორედ მედიკამენტების წილია. კვლევების მიხედვით წამლების ხარჯი საქართველოში სხვა ქვეყნებთან შედარებით მაღალია და ამას ორი ძირითადი მიზეზი აქვს. Ინიშნება ძვირად ღირებული და საჭიროზე მეტი წამალი. თუ ჩვენ შევხედავთ მსხვილი კომპანიების საშუალო მარჟებს, ის არის დაახლოებით 7-26%-ის ფარგლებში და ეს ფასნამენტი არ არის დიდი ფასნამატი, თუმცა საქართველოში არის დაახლოებით 160 იმპორტიორი მედიკამენტების და რიგი იმპორტიორებს აქვთ საკმაოდ მაღალი ფასნამატები, რომელიც შეიძლება იყოს 100, 200, 400 და არის შემთხვევები, როცა 1000%-იც კი. მთავარი კითხვა აქ არის ის, თუ რატომ აქვს გარანტირებული გაყიდვები აი ესეთი მაღალი ფასნამატის და მაღალი ღირებულების მქონე რიგ მედიკამენტებს. Კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ მიზეზებიც ახსნა და რეკომენდაციებიც გასცა, რომ გარემო სტაბილურად გაჯანსაღდეს. ეს დროს ითხოვს. უახლეს მომავალში კი მოსახლეობის მედიკამენტური ხარჯის შესამცირებლად ხელისუფლებამ ახალი შესაძლებლობა შექმნა. იაფი ფარმაცევტული ბაზარი გახსნა. საქართველოსთვის თურქეთის ფარმაცევტული ბაზარი იხსნება. Რა შედეგი მოყვება, რა სulis ეს საქართველოს მოქალაქეებისთვის, რამდენად გაიაფებს მედიკამენტებს საქართველოში. Კვლევა დავიწყოთ იმის გარკვევით, რა ღირს წამლები თურქეთში. თურქეთში მედიკამენტების სიაფის შესახებ დიდი ხანია გვესმის. საქართველოს მოქალაქეებს წამლისთვის საზღვრის კვეთის პრაქტიკაც აქვთ. გადავწყვეტეთ პირველივე ქალაქში, ქემალ-ფაშაში გავჩერდეთ. გვითხრეს ქართველებსაც ნახავთ და ფარმაცევტიც ქართულად დაგელაპარაკებათო. სარფიდან 15 წუთის სავალზე აფთიაკიც გამოჩნდა. საქართველოში ყველაზე მოთხოვნადი მედიკამენტების ბაზა გვაქვს. ათეულობით დასახელება ვნახოთ რა ღირს თითოეული თურქულ აფთიაკში. იასინ აიდენი აფთიაკის მფლობელია. პირველ რიგში ვარკვევთ უცხო ქვეყნის მოქალაქისთვის შეზღუდვა ხომ არ არის მედიკამენტების რაოდენობასა და ფასზე. ყველასთვის ეს ფასია? კი. ფასები კი რასაც აქვიგებთ საქართველოსგან რიგ შემთხვევაში რადიკალურად განსხვავდება. ენაპრილი 20 ლირა, ისინოპრილი 20 ლირა, რამიტრილი 20 ლირა, კაპტოპრილი 23 ლირა. მაგალითად, კაპტოპრილს საქართველოში რომ 10 ლარი და 50 თეთრი ღირს, აქ ზუსტად 9 ფასად იყიდი. ულსეპანის 27 აბში, ქართულ ბაზარზე თუ 76 ან 68 ლარი უნდა გადაიხადო, მწარმოებელ ქვეყანას გააჩნია. აქ 4 ლარი და 60 თეთრი ღირს. და ასე შთამბეჭდავია სხვა არაერთ მედიკამენტზე ფასთა სხვაობა მეზობელ ბაზრებს შორის. ამას გვიდასტურებს ქართველებიც, რომელთაც აქვე ხვდებით. მაია წლებია თურქეთში ცხოვრობს და წლებია საქართველოში აგზავნის მედიკამენტებს. ხშირი შემთხვევა მაქვს, რომ საქართველოდან მირეკავენ, რომ ამ ხანაგები წამალი გვინდა და არის მქონია ძალიან ხშირი შემთხვევა, რომ მაგალითად იქ საქართველოს 90 ლარი წამალი 50 ლირაში ვუყიდე და გავაგზავნე. ანუ რამდენი ლარი? გამოდიოდა 20 ლარამდე არც გამოდიოდა. გვითხრეს, რომ თურქეთის აფთიაკებში ფასები ერთმანეთისგან თითქმის არ განსხვავდება, მაგრამ სხვაგანაც შევდივართ. აქაც ქართული საუბრები ისმის. ფასებს აქაც ვკითხულობთ და სურათი იგივეა. საქართველოსთან შედარებით წამალი გაცილებით იაფიღირს. კრესტოლის ფასი თუ საქართველოში 15 ლარია, აქ 3 და 70 თეთრი ღირს. ნექსიუმი 2 ლარი და 15. ნაცვლად 22 ლარისა. ქსარელტო 27 ლარი და 80 თეთრი. საქართველოში მისი ფასი 180 ლარიდან იწყება. ხშირად ყიდულობ შაქრის წამლებს, ნევის წამლებს, Shedari Baravis, Batum Sadat, Lukechori. Mainz, Batum și Otmoci, Larici de Bagalus, Meti, Apedulopoț, Larșii. Shakri, Nevis Amleps, Batum și Apedulopoț, Datex Metos, Dacid Larșii, Apedulopoț, Tacoci, Lari, Daji Atilari, Gamodis. Საქართველოსთან შედარებით თურქეთში წამლის ამგვარ სიაფეს როგორც ირკვევა რამდენიმე მთავარი საფუძველი აქვს. დიდი ბაზარია და საერთაშორისო მწარმოებლებს გაცილებით დაბალ ფასადში აქვთ. ხარჯს გარკვეულწილად სახელმწიფოც ასუბსიდირებს. სავალუტო რისკიც დაზღვეულია და ადგილობრივი წარმოებაც მოცულობითი. ამ ბაზარზე წვდომისთვის ხელისუფლებამ ფუნდამენტური საფუძველი შექმნა. მარეგულირებლის მიერ აღიარებული სხვა 40-მდე ქვეყნის მსგავსად თურქეთში რეგისტრირებული მედიკამენტის შემოტანის უფლება დაუშვა. ხარისხის კონტროლის პასუხისმგებლობით. Ბიუროკრატიული და ადმინისტრაციული ბარიერი, რომელიც აქამდე არსებობდა თურქეთიდან მედიკამენტების იმპორტისთვის, მარტივდება, თუმცა რა თქმა უნდა მარეგულირებელი კვლავაც ინარჩუნებს გარკვეულ ბერკეტს იმისთვის, რომ შეისწავლოს მედიკამენტის წარმომავლობა, ასევე გარკვეული ხარისხობრივი დოკუმენტაცია, გარანტირებული ხარისხი ჩვენთვის კვლავაც რჩება პირველი მნიშვნელობის ამოცანა. ეს ძალიან სერიოზულ ეფექტს ანახებს, როგორც სადაზღვეო კომპანიებს, ასევე ადამიანებს ჯიბიდან გადახდების მომენტში. Biznes asociația Ciandacui Comitetul Hamzganeli ațhatebs rom Sakartvelosui sainteresoa rogots turkuli tsarmoebis, ise turketshi importirebuli tsamlebi da elis rom orive mimartuleba shemova. Samitsot მნიშვნელოვანია მედიკამენტების შესაბამისი მარაგის გარანტიების შეიქმნას. თავად თურქეთი გახდა ძალიან სერიოზული და დიდი მწარმოებელი, საკმაოდ ხარისხიანი და ვიცით რომ ძალიან კარგად აქვს სამედიცინო ბიზნესი განვითარებული და რა თქმა უნდა ამ კუთხითაც კითხვები ჩდებოდა რატო არ უნდა ყოფილიყო აქამდე გახსნილი. Საქართველოში ძვირად აწვდიდნენ და ეხა მოუწევთ რომ საფთიაქო ქსელებმა თურქულ მხარესთან მოლაპარაკებები უკვე დაიწყეს. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის პრეზიდენტი ვარაუდობს, რომ ბაზრის სიკეთით სარგებლობა საქართველოს მოსახლეობა სადღაც თვენახევარში შეძლებს. Turketis აღიარებითი რეჟიმის ქვეყნების სიაში ჩასმა არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ძალიან პოზიტიური გადაწყვეტილება. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თურქეთიდან ფაქტიურად თურქეთისთვის მიცემული ექსკლუზიური ფასებით შევძლებთ რაღაც დონეზე სარგებლობას. საკმაოდ მნიშვნელოვან პოზიციებზე მედიკამენტების მოლოდინი გვაქვს, რომ ფასები საკმაოდ მნიშვნელოვნად შემცირდება. თურქეთის აფთიაქში რაც ღირს წამალი, იგივე ფასი ვერ ეხირება, ტრანსპორტირება და გარკვეული სხვა ხარჯები, ხო? Albat, una velodul cu ganscoabul mai înțește nevoias. Ramnele de gaife, să cartoși medicamente, să xale regulese, dar multe de boli mis axurule baze, anul ramecanizme bit multe de mis axurule bata, rogorik neva, ramnele chartulik neva, cei mai controlele bili organul bit, andat samnistru, ai am procese bis monitorizat. Ramnele მიუახლოვდება თურქეთის ფასებს მედიკამენტის ღირებულება საქართველოში დროგვიჩვენებს, მაგრამ არსებული რომ მნიშვნელოვნად დაიწევს, ამის საფუძველი ეჭვგარეშია.